სოციალზე. ახალ ამბებს კორესპონდენტებთან ერთად ხატია მეუხაძე და ნიკა კაცია გამეცნობთ. Საქართველოს ექს-პრემიერ-მინისტრი კვლავ რუსეთის დედაქალაქშია შეიძლება ითქვას ნოღაიდელმა პუტინს კარი აუტალახა ამ სკანდალურ თემაზე მოსკოვიდან პირდაპირ ეთერში ჩვენი კორესპონდენტი გვერდება. ზოგ ნოღაიდელი კვლავ მოსკოვში იმყოფება და ის სულ ცოტა ხნის წინ შევიდა კრემლის გალავანში. Мас Московში მცხოვრები ქართველები პროტესტით დახვდნენ, თუმცა არიან ისეთებიც, რომლებიც სააკაშვილის წინააღმდეგ გამოდიან. Что это здесь творится? Что? Этот бессовестный человек, это он берет руку и при всех людях так делает нос. Этот сексуальный мужчина, вот. Чего там мимикет? Нога идёт сюда, Путин из Саубричана цели. Ромельцев сказал, говори монтаж из гараже, пирда пиретер шикта возобт. Господин Нагайдели, что скажете о правительстве Грузии? Я скажу, мой повелитель, это плохой человек. Это Хабази. Тоже плохой человек. Это хороший. Свой мужик. Это Эргемлидзе. Никто не знает. Вообще сам не знает, какой он человек. Ну, самый плохой и, так сказать, опасный – это Мерабишвили. Да. Не можно потише? А то он может услышать. У меня много денег, много людей, очень хорошая улыбка и хорошая президентская программа на сайте predatel.ru. Вы назначите меня президентом, мой повелитель? Я очень прошу, мой повелитель. Хорошо, я подумаю. Асе дасулда, дгес ноғайделса да Путини шехедра кремши. Хатия, Ника? Кой нахет пирдапири чартва Московидан განვაგრძობთ გამოშვებას. Საქართველოს მთავრობამ ოპოზიციური პარტიების დაფინანსება დაიწყო. Რუსთავი ორზევაბანკში ზვია ძიძიგურმა 9000 ლარი მოიგო. Მოგებული თანხით ზვია ძიძიგური აქტიურად ემზადება თბილისის მერობისთვის რეპეტიტორის წყალობით მან უკვე დაამუღამა. ტო იმინა ისეთ პონჩი და სხვა ძირძველი თბილისური ტერმინები. Ქართველი ლეიბორისტები მეტი დამაჯერებლობისათვის დღეს საგარეჯოს ნახევარ უდაბნოს შუაგულში შეიკრიბნენ და გამართეს მიტინგი პრეტენზიებით. დენი ჩვენ არ გვაქვს, წყალი ჩვენ არ გვაქვს, გაზი ჩვენ არ გვაქვს და რას ფიქრობს ეს მთავრობა? Шала Наталашвили смотрит, кем твоим мтавроба хелпасис нацвот сачмлис пулс даригебс, радган радрос хелпасия роца халхс сачмлис пулия ракс. Შეგახსენებთ, რომ ჩვენი კორესპონდენტი დღესაც თბილისის აეროპორტშია და კვლაველის იგორ გიორგაძის ჩამოსვლას პირდაპირ ეთერში აეროპორტს ვრთავთ. გამარჯობა. უკაცრავ, ჩამოვიდა თუ? No, no, no. ბატონი იგორ გიორგაძე ჩამოფრინდა. Კარგად არის თუ ვერ გავიგე? Ანუ ბატონი იგორ გიორგაძე კარგად არის? Is I don't know. იგორ გიორგაძე ჩამოფრინდა? Ара? Ала. Игорь Георгадзе кувар ჩამოფრენილა, მე აეროპორტში დავრჩები და დაველოდები მის ჩამოსვლას. ხატია ნიკა. Ჩვენი კორესპონდენტი კვლავ დაელოდება ნანატ ინტერვიუს იგორ გიორგაძესთან, ეს იყო პირდაპირი ჩართვა აეროპორტიდან. განაგძობთ გამოშვებას ვანდალური აქტი თბილისში ფიროსმანის ცნობილი ნახატის მეზობის მიხედვით შექმნილ ქანდაკებას დაუდგენელმა პირებმა ჯერ ცოცხი, მერე კი ქუდი და ულაში მოამტრიეს და უცნაური მელოტი კაცის ქანდაკება დარჩა. პოლიციის განცხადებით დამნაშავეები აუცილებლად დაიჯებიან, მანამდე კი შეიძლება ჩავთვალოთ, რომ თბილისს ჯონდი ბაღათურიას ზეგლი შეემატა. ელეი მედის ეთერს კიდევ ერთი ახალი პროექტი შეემატა. ეს არის ცნობილი თამაში მაფიოზობანა, როგორც არხის ხელმძღვანელობა აცხადებს. ისინი არ გაჩერდებიან მხოლოდ მაფიოზობანაზე და მალე შემოგთავაზებენ ისეთ ტელეთამაშებს, როგორიცაა ბურა, ვირობანა და ჟოკოსტერა. Сексуальную умцелесобების ქორწინების ლეგალიზაციას ცნობილი ქართველი ჰომოსექსუალი ალბერტ ღაწვიანიც ეწინააღმდეგება. გეი ჩემი თავიც მეზიზღება, აცხადებს ბატონი ალბერტი.
დაპირების ამბებს ჩვენ გამუდმებით ვადევნებთ თვალს ქართულ ტურისტს, რომელიც მსოფლიოს გარშემო მოგზაურობს. ის ახლა ჰოლანდიაშია, ვნახოთ სიუჟეტი. მოგესალმებით ხატია ნიკა, ჩემი მოგზაურობა ისევ გრძელდება, მე ახლა ვიმყოფები ჰოლანდიაში, კერძოდ ამსტერდამში ვარ, მინდა გითხრათ, ერთ-ერთ ბარში ვარ. Та ძალიან სტუმართ მოყარეები არიან ეს ჰოლანდიელები, მინდა გითხრათ, რა ვიცი ერთმა ლუდი გამომიგზავნა, მიირთვიო მეორემ ვისკი, მაჩუკა, ძალიან სტუმართ მოყარეები არიან, მინდა გითხრათ, განსაკუთრებით სტუმართ მოყარეები არიან კაცები, კაცები არიან განსაკუთრებით სტუმართ მოყარეები. ალბათ ეთყობა ესე ჩვევიათ, აი დიდი მადლობა აი ჰოლანდიელმა მხარით მომიტანა, აი ადამიანმა მითხრათ. დასარჩენი თუ არა გაქო, დასარჩენი თუ არა გაქო, ქუჩაში თუ უნდა გაათიო, გამეო, ჩემთან წამოდიო კაცო, ესე სტუმართ მოყარა, ამას მე არ შევაწუხებ როგორ მაინც. This is my telephone number. აა ტელეფონი, აი ტელეფონიც დამიტოვა თუ ლუდი დაგჭირდესო, ვიდეო აგერო დალიეო. სხვადასხვა მინდა გითხრათო, ჩემი ფრანგულის მასწავლებელი ვნახე აქ ჰოლანდიაში, ვიტრინაში დგას, მინდა გითხრა. და ის სიმკაცრე მაინც გამოყოლილი აქვს სკოლიდან, აი ეს ჯოხს რო უკაკუნებდა ხოლმე მაგიდაზე, ეხლა ხელში ჯოხის ნაგრად მათრახი უჭიროს ბატონო. აბა, ჩემო ხატია, ჩემო ნიკა, მინდა გითხრათო, რომ ამბობე რომ ჰოლანდიაში დემოკრატია არისო, ეს არის ტყუილი, მინდა გითხრა. საქართველოში რომ დემოკრატიაა, ესეთი დემოკრატია არსად არ არის. მე ეს დავწუნდი, როცა ვნახე ჰოლანდიელი ოპოზიციონერების მიტინგი. ნახევრად ჩიშვლები დადიან, ნახევრად ჩიშვლები დადიან, ხელში უჭირავს ტრანსპარანტები, გული დამეწვა ესე იგი. და მოითხოვენ ტარიფის დაწევას, რა ამბავიაო 1 საათშიო 50 დოლარიო. ბაციეთ ეს ტარიფი. მინდა გითხრათ, რომ ძალიან მადა მაქვს გახსნილი ჰოლანდიაში. აი თბილისში მაგალითად, ხო, საჭმესო შევჭამდი. მერე მინდებოდა სიგარეტის მოწევა. ნუ აქ ვარ პილიკით. ჯერ მოუწევ და მერე მეხსნება მადა? ესე იგი ჭამო, ვეძღები და და მინდა ვისარგებლო შემთხვევით და ჩემ შვილის საქედან ჩემთვის დიდი მოკითხვა ჰოლანდიიდან ძალიან კარგი საჩუქარი მომაქვს შენთვის мама მინდა გითხრა კაი გოგო არის არაფერი არ გინდა შენ მარტო ნასოსი დაითრიე აბა მომულო ჩაფშამდე კარგად იყავი გადაცემის ბოლოს ამინდის პროგნოზი დითოვლობამ ევროპიდან აზიაშიც გადაინაცვლა ჩინეთში უკვე ისეთობს რომ თითო ჩინელზე თითო ბიბკი მოდის დღეისათვის სულ ეს იყო ჩვენს ზუსტად ერთი კურის გამშვიდობებით ნახვამდის.